Арунда икос китхоби амомрчевлис сруқопил сиебзе. Са регистрацио процедурабзе, са арчевну обнебзе, цесриги унда гамкицдес. Оппозициур партии псрулида шеуперхебели сашуалеба унда миецет, тавианти программа цармуадгинонда мусахлеобастан гамартон шехотреби. Эрти ситкот мтавробас акс конкретули, залиан мкапио мовалеоба, ром ганамткицос канони да хвеланайри пирова шекна са арчевнубис мшуйдобиан витаребаш часатаребан. Ам ганцхадебас америкис хмастан интервьюши, шертебули штатебис тавдацус мдивнис хопили муадгиле Селест Воландерия кетепс. Рогур хедавен сакартулос арчевнебс дасавлечи. Тавар китхоз дрес Леван Берзенишвили упасухебс. Гадацемис меоре нацилши. Адвокати Шауа Тадумадзе и саубрепс. Имис шесахеб рамухта гданис сапробилеши. Да болос дава маэстро степшебис ирглю бурзелдеба. Лашат улоши гадацемашим тавари китхоа. Таварки твоя слева, Берзани Шулиу пасухеб, сагам, что бы сабат, но лева. Радкманда, давит сход гданис цеми, дейм скандалури кадребит, ромелис, дрез гауцел, дорогор социал, урксел, пша се вечу, конда, эксклюзури кадребит, ромелис, Брюссель, дан, мугуадзодес. Шинаган сакмета сам министр, официал, урадац, хадеб, ромелис, опери, хтебо, да, пати мар, тамас, тамас, зашулис, да, кот, ромелис, муахер, хада, пати мар, када ухада, чудмет, ятаси, долари, цихис, танам, шомлепс, и мистус, ромелис, амебина, тес, пати мар, вида, када, вот, шемдек, видео, ты. Эсари, шинаган сакмета сам министрос версия. Тумца арсебобс хва версия, ромелиц асеве 9 саатиан курьер, укацрават кара курьерши арамет, чуен 9 саатиан гамушобаши, ромелиц шесахебац исаубра гакцеулма да дзебнаши мхопма инспекторма Бедукадзем из Брюсселши имхопеба амжамат. Ман моква версия, мис шесахебром ушвалот бачу ахала язда цихис хемзгонелобис дакуэтит хтебода асети рамеби сапробилеши. Мима интересебс пирол рикши ткуэни шепасеба Арам холодам скандалуру видео птандака вшеби. Дарамед им интерпретация птандака вшеби. Ромелсац кутавазопс шинаган сакмета самминистро. Тасеве сашчелах срулебис департаменти. Цотах нести рамденимец утисти Руставиори сетерши. Хатуна калмахелицем. Ама суцода политикури дакуэта. Убирали сколиса минда гитхрат. Ром ганурчевлат имиса ругори интерпретация миецен на амфакта. Факти шем дгариари, мухтариари да. Ола агиарепс, мачурис хелисуфлебац, агиарепс, ес аутентури набдили фактебия. Эхла, рачи ехеба имас, ром Патимарма Тамазашудма даукветта гадаихада пули, та им халхма арицода ес сакмианоба да, эхла ес мати премьера, ари пирвела такетебен амас, хо каргат чанс, ро сак мегуапс, гамоцил джалатептан, ром цлоби такетебен амас, арапери чуэн стихеепши аршецилла, шеварднази шемдек, пирикит зогиертирам, Цалке улипире бисик мисласта на кавшире, да уареста, да ес мосалудне лихо, им то винцицнов, одинал майнц винцицнов, ахалая спировнебас, маницисром, ахалая, арис адамьяни, ромлис писац, хайривит сачидуарис, изгаремо, рац нахат, твенма магуребам. Ромелис, верит схоре, схванайрат, верик неба, министрия, сарис аван копи адамьяни, амише сахепицис хрелам, Мачули сакартвелос президентма, маграм, рогор чан сакартвелос хелисупа, чирдеба ай асети цихеби, асети дамукидебулеба, асети евро цихеда, асети адамьяни суплебеби, чуен амквеканаши вцхоробт, тамитом, акидан залиан юлиари политикури даскнис какетеба, залиан ахлус алис издро, росац, сорет ам адамьянебс, ахалаяск, алмахелидзес, ам пропагандас, ам ахснаган мартебас, ром эст, вала перитурме, чуен могвицкуя, да, тамазашвилма, патимарма, шедзло, министребис мосхидва, да, асешемдек, эст, вала периунда, да, васрулот, политикурат, им арчемнебс, ром эли залиан ахлуса. Маграм ахла, родися дрес сазугадоеба за цалиани мокмеда, ям видео масалам. Рогур пикроп, драга гдзеле баше и дзеба, мокос ушуало да ям процесс. Да, да, ткому да, ахла, шем слюбле, и повиян вирацев, сам лебец агере бичуэне бас миссеме дом, гагав да, тхриднен гвирабрепс, да, аси шем декатла. Амаши, мем гони, хели супле ба, аршет стеба. Маграм чуэни мокалаке бит, залиан каргатариан гаргвеули, амитон, хели супле ба, ахла, гедел танам, икене були. Каргисвлеби мат ара акт,
მოხსნიან კალმახელიძეს ან მოხსნიან ახალაიასეს, რა თქმა უნდა, არაფერს მათ არ მისცემს. მოხსნიან როგორ? არასოდეს. მიხეილ სააკაშვილი საფლავში ჩავარდა, არ მოხსნის ახალაიას, იმიტომ მიხეილ სააკაშვილი ეყრდნობა სწორედ ახალაიებს, სამივეს. ეს არის მისი საყრდენი, არავითარი დემოკრატია და ამერიკის შეერთებულ შტატებთან მეგობრობა და საერთაშორისო კანონები არ არის მისთვის დასაყრდენი, მისთვის დასაყრდენი არის ახალაიები და ქალაქი ლაზიკა. ეს გასაგებია, რომ მიხეილ სააკაშვილი მომწყდარი არის ნიადაგს, ის გამოვიდა, ასე ვთქვათ, ჩვეული ფორმიდან და ახლა ამ ვითარებაში ის ვერ გაბედავს, ვერავის მოხსნას და ვერავის საერთოდ მას არ აქვს გადაწყვეტის მიღების უკვე არანაირი უნარი. როგორ ფიქრობთ, რაც შეეხება საერთაშორისო თანამეგობრობას? ახლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ ორი დღის შემდეგ, ზეგ 20 სექტემბერს, ოფიციალური ჩვენება მოეწყობა ბრუსელში ამ ვიდეომასალის სპეციალურ სემინარზე. როგორ ფიქრობთ, ამ ვიდეომასალის გასაჯაროების შემდეგ, როდესაც მას ნახავენ იგივე საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციები, როდესაც მას ნახავენ თანამდებობის პირები, რა შეიცვლება მათ დამოკიდებულებაში ქვეყანაში მიმდინარე პროცესების მიმართ? იმიტომ რომ მოგვიანებით ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით, დღეს გარკვეულწილად დადებითი შეფასებებით ისმოდა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების მიერ გაკეთებულ მიღწევებზე. რაც შეეხება დასავლეთის დამოკიდებულებას, ის ერთ დღეში ვერ შეიცვლება. დასავლეთის დამოკიდებულება, ჩემი აზრით, არის ასეთი: მიხეილ სააკაშვილის მიმართ კრიტიკული დამოკიდებულება ჩამოყალიბდა და უკვე იციან, ვისთან აქვს საქმე, მაგრამ მის ვიზავისთან ჯერჯერობით ბოლომდე გარკვეული არ არიან. ეს არის დასავლეთის პრობლემა ჩვენთან მიმართებაში. რაც შეეხება ამ კადრებს, რა გავლენას მოახდენს ის ჩინოვნიკებს, მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მათი ავთენტურობის დამტკიცება ჭირდება ძალიან სერიოზული დრო და ევროპელები არავითარ შემთხვევაში არ მიიღებენ გადაწყვეტილებას, ასე რომ ნახავენ კადრებს, ახშფოთდებიან ჩვენსავით და რაღაც დასკვნებს გააკეთებენ. ასე არ ხდება ხოლმე მაგ დაწესებულებებში. მაგრამ ბუნებრივია, ვიღაცაზე ეს მოახდენს, ვინც იცის ისედაც რა ხდება საქართველოში და ხვდება, იმაზე მოახდენს გავლენას და ვიღაცა უფრო ამოიღებს ხმას, ვიდრე აქამდე ამოუღია. რაც შეეხება დადებით და უარყოფით შეფასებებს, აუცილებლად მოგვიანებით მინდა კონკრეტიკით დავიწყოთ, მაპატიეთ, რომ გაწყვეტინებთ. პირველ რიგში მინდა შევეხოთ სელესტ ოლანდერის ინტერვიუს, რომელიც იწყება თავდაცვის და სამხედრო თემატიკით. რამდენიმე მნიშვნელოვან მომენტზე მაინტერესებს თქვენი აზრი ამ ინტერვიუსთან დაკავშირებით. ინტერვიუს დასაწყისში არის აღნიშნული საქართველოს კონტრიბუცია საერთაშორისო სამშვიდობო ოპერაციებში. დღესვე გავრცელდა ამერიკელი კონგრესმენების შეფასება და მოწოდება კონგრესმენების სპეციალურ ბლოგზე. ამ განცხადებაშიც არის ხაზგასმული ის, თუ რა მნიშვნელობა აქვს იმას, რომ საქართველო იღებს მონაწილეობას სამშვიდობო ოპერაციებში. არა ერთი ამერიკელი თუ ევროპელი ექსპერტი ასევე საუბრობს იმაზე, რომ ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებს თვითონ ხელისუფლებისთვის, თუნდაც ავღანეთის მისიაში დარჩენა მას შემდეგ, რაც სხვა ქვეყნები და მათი საჯარისო ნაწილები ტოვებენ ავღანეთს. რა კონტრიბუცია ეს თვითონ ხელისუფლების მხრიდან და არის თუ არა ეს ის კრედიტი, რომლის გამოც მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებას აქვს უფრო მეტი მხარდაჭერა დასავლეთიდან, ვიდრე ექნებოდა იმ შემთხვევაში, რომ ის არ იღებდეს ასეთ გადაწყვეტილებებს? საქართველო რო არ მონაწილეობდეს ამ ოპერაციებში, მიხეილ სააკაშვილს ექნებოდა ნულოვანი მხარდაჭერა, სრულიად ნათელია. საქართველო იმიტომ კი არ მონაწილეობს ამ საქმეებში, რომ ესაა ზუსტად ჩვენი როლი და პროპორციულად ჩვენ ასე უნდა ვიყოთ იქ წარმოდგენილი. ახლა ყველა ხვდება, რომ საქართველო პოლონეთზე და საფრანგეთზე უფრო დიდი ქვეყანა არ არის და ჩვენი მონაწილეობა არაპროპორციულია. თუმცა ჩვენი მისწრაფებების გამო, ეს იქნება ნატოსადმი, ჩვენი უსაფრთხოების გამო და სხვა, ჩვენი მოსახლეობა გაგებით ეკიდებოდა ყოველთვის ამ მონაწილეობას, ასევე საქართველოს მონაწილეობა და არა მიხეილ სააკაშვილის. თუ ვინმე საქართველოს და ჩვენს ვაჟკაცებს სამომავლოდან მადლობას უხდის, ჩვენ ამას ვიღებთ ბუნებრივად და ნორმალურად. მაგრამ თუ კი აქედან კეთდება დასკვნა, რომ საქართველოში დემოკრატია იქნება თუ არა, ამაზე მნიშვნელოვანია საქართველოს კონტრიბუცია საერთაშორისო საქმეებში, ეს ჩვენი გადასაწყვეტი საკითხია, ჩვენ როგორი მთავრობა გვეყოლება და რა გადაწყვეტილებებს მიიღებთ. ამიტომ მე არ მივაქცევდი ფატალურ მნიშვნელობას იმ განცხადებებს,
რომლებიც მიხეილ სააკაშვილს რაღაცნაირად და თქვა უნდა ეს განცხადება მას უფრო მხარს უჭერს ვიდრე აკრიტიკებს. Магра армиоцеди, а сет паталур нишнобас, имито ро საქართველოში არჩევნებს ატარებს ქართველი ხალხი, ამერიკის შეერთებულ შტატებს არ მოსწონდა მიხეილ სააკაშვილი, არც პირველ ნომრად უნდოდა, არც მეორედ, არც მესამედ, მაგრამ ქართველმა ხალხმა თავის დროზე აირჩია სწორედ ის მიხეილ სააკაშვილი, რომელიც არ მოსწონდა ამერიკის შეერთებულ შტატებს. Ასე რომ ახლა ამ შემთხვევაში მე ამერიკის შეერთებული შტატების დიდი გულშემატკივარი ვარ. Конгрессში არ არის ერთიანი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის არც ამერიკის მონაწილეობაზე ავღანეთის ოპერაციაში არ არის ერთიანი აზრი იმავე კონგრესში, გასაგებია, რომ საქართველოს მონაწილეობა არის აღქმული დადებითად და მაგრამ ეს არ არის კარტბლანში იმისთვის, რომ მიხეილ სააკაშვილმა რაც უნდა ისკნას ჩვენს ქვეყანაში. Არც ამ კონგრესმენებს აქვს ის აზრი, რომ რაკი საქართველო მონაწილეობს, ამიტომ იქ რანაირი არჩევნები ჩატარდება, ამას მნიშვნელობა არ აქვს. Ჩვენ ვიცით, რომ უკვე აი ამ ვითარებაში და ეს კარგად ჩანდა ალბათ სელეს ჰოლანდელის მოხსენებიდან ის გასაგებია, რომ სამხედრო თემატიკით იწყება, იმიტომ რომ ესაა მისი პროფესია და ამ თემაზე არის ნამუშევარი, მაგრამ იქ მერე იყო ის აქცენტები ჩვენთვის იყო საინტერესო. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ შეერთებული შტატები ძალიან კარგადაც არის გარკვეული ინვიტარებაში, რაც არის საქართველოში. მეორე აქცენტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ალბათ გულისხმობდით პასუხისგებლობების გადანაწილების საკითხს. Амис შესახებაც არ არის სელესტუალანდერი გამონაკლისი, ძალიან ბევრმა ადამიანმა ისაუბრა. Მაგრამ მოდით დავიწყოთ სწორედ სელესტუალანდერის განცხადებით. Მან თქვა, რომ თავრობას აქვს კონკრეტული, ძალიან მკაფიო მოვალეობა, რომ განამტკიცოს კანონი და ყველანაირი პირობა შექმნას არჩევნების მშვიდობიან ვითარებაში ჩასატარებლად. ვაცნობიერებთ ოპოზიციური პარტიების პასუხისგებლობასაც, რათა მათ ასევე კანონის ფარგლებში იმოქმედონ. Თუმცა კიდევ ერთხელ საქართველოს მთავრობამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ არჩევნებამდე დარჩენილი რამდენიმე კვირის განმავლობაში მაქსიმ მაგურად უზრუნველყოს თავისუფალი საარჩევნო გარემო. Როგორც თქვენ არ არის პირველი განცხადება პასუხისგებლობების გადანაწილების შესახებ. კეტრინ ეშტონის განცხადებას გავიხსენებ, სადაც საუბარი იყო თანაბარ გადანაწილებაზე, განსხვავებით ამ განცხადებისგან, სადაც აშკარაა, რომ მეტი პასუხისგებლობა ეკისრება ხელისუფლებას. სინამდვილეში, ესე ობიექტურად რომ შევხედოთ ვითარებას, რომელიც არის დღეს შექმნილი, როგორ არის ეს პასუხისგებლობის წილი გადანაწილებული? Пасух сагев. Просто дай რომელს ეთანხმობით უფრო მეტად იმას, რომ თანაბარია ეს პასუხისგებლობები, რაც ცხადა ჩანდა უფრო ეშტონის განცხადებაში, თუ ის, რაც ჩანს სელესტერის განცხადებაში, სადაც აშკარაა პასუხისგებლობის მეტად გადანაწილება ხელისუფლებას. ორივე ქალბატონი მართალია, საქმე ეს არის, რომ ევროპული წარმოდგენა ძალიან ხშირად ლაპარაკობს მორალურ პასუხისგებლობაზე, ხოლო ამერიკელები უფრო პრაგმატული ხალხია და ლაპარაკობენ იურიდიულ პასუხისგებლობაზე. იურიდიული თვალსაზრისით, ახლა მე და სააკაშვილს ან თუნდაც ბატონ ბიჯინა ევანიშვილი და სააკაშვილს ერთნაირი ვალდებულებები და ერთნაირი მოვალეობები და მითუმეტეს ერთნაირი პასუხისგებლობები ვერ ექნება. მთავრობის პასუხისგებლობა ამ არჩევნების წესიერად ჩასატარებლად არის დაახლოებით 80-90%. ოპოზიციაზე მოდის ის 10-20% მხოლოდ. ეს იცის ყველამ. ეს იცის ყველამ, იმიტომ რომ მთავრობა ამბობს, რომ ცესკო არის მთავრობის ნაწილი. საქართველოში ხო არასამთავრობო ორგანიზაციები არ ატარებენ არჩევნებს. და საქართველოში ხო მთავრობა, თქვა, შინაგან საქმეთა სამინისტროთი არ ატარებს არჩევნებს. ის ატარებს სპეციალური, დამოუკიდებელი, მაგრამ სახელისუფლებო ორგანოს მეშვეობით. ახლა პასუხისგებლობა მოთხოვოთ ოპოზიციურ პარტიებს თანაბარი. როდესაც მათ თანასწორობა არ აქვთ ამ ცესკოში, თანასწორობა არ აქვთ არც ერთ კომისიაში, თანასწორობა არ აქვთ მედიაზე მიწრომაში, თანასწორობა არ არის შეხვედრებში, ბოლოს და ბოლოს თავი აიგდეს ეგრეთ წოდებულმა სახელმწიფო ტელევიზიონმა და 45 წუთს, 1 საათს, 2 საათს აჩვენებენ მიხეილ სააკაშვილის ყველა სისულელეს. გარდა ამისა, თავის აგდებამ გადააჭარბა უკვე, არ ვიცი ახლა მე ალბათონ ეშტონს ან ალბათონ ვოლანდეს რო ენახათ ეს კადრები. ბიძინა ივანიშვილი იყო პირველ არხზე. ილაპარაკა დაუშვათ 9:30 საათი. 2 საათი მეორე დღეს ყველა ტელევიზია სახელმწიფო არჩევდა ამ საკითხს, იმიტომ რომ მოკვდნენ დარდით, რომ ხო არ მოიგო რამე ოპოზიციამ ამ მისვლით ტელევიზიაში და პირველ არხმა ხო არ დაუშვა შეცდომა და ამიტომ მიმდინარეობდა ამ შეცდომის გამოსწორება, მოიყვანეს ექსპერტთა არმია, რომლებიც ბევრს ლაპარაკობდნენ, მათ შორის ისეთი დიდი ინტელექტუალები, როგორიცაა ჭყოიძე, ისა ყველა, ვინც კი ყავთ.
და რას მიაღწიეს ახლა? მიაღწიეს იმას, რომ თურმე ბიძინა ივანიშვილის გამოჩენა პირველ არხზე დაუსჯელი, არ უნდა დარჩეს, უნდა დაისარჯოს პირველი არხიც, მაყურებელი, ჩვენს ყველა დაგსაჯეს, გუშინ 2 საათი გასმენებდნენ. Но верга видит, радква турме Иванишвилма, да хлад висни, да харазишвили, да схлеби. Пуставиорич. Синам двилеши раунда гавигот, чвен. Чвен ро гавигет из арарис цори. Да синам двилеши рогра. Амас радсквия, амас сапчота пропагандацкия аркадрулубда. Амас радсквия, имас танабари мицтома, медиазе да арчевнебискен задеба да хелисуклебис пасухизгеблуба арквия. Амас квия упасухизгеблуба. Амас квия მოვალეობის არ შესრულება, ამას ქვია ანტიჟურნალიზმი და ამას ქვია საბჭოთა კავშირი. ის კადრებიც, რომელიც თქვენ აჩვენეთ თქვენმა ტელევიზიამ და სხვა ტელევიზიებს სხვა კადრები აქვს. ის კადრებიც, ის ხალხიც, ვინც მუშაობს საჯილახტრებით და ესაა საბჭოთა კავშირი. მეტი რა არის საბჭოთა კავშირი? როცა ლაპარაკია, რომ ვიღაცას უნდა საბჭოთა კავშირში დაბრუნება, ისინი თვითონ ცხოვრობენ საბჭოთა კავშირში. საბჭოთა კავშირი არის ერთპარტიულობა, საბჭოთა კავშირი არის პარტიისა და ხელისუფლების განუყოფლობა, საბჭოთა კავშირი არის პარტიის და სახელმწიფოს ფულის უპრაგონო პრანტვა და აბსოლუტურად ერთმანეთში არება და საბჭოთა კავშირია, როდესაც პრეზიდენტი ამბობს, რომ იმათი პრეზიდენტია, ვინც ხმას აძლევს და ჩემი არ არის. ესაა საბჭოთა კავშირი. თუმცა ბატონო ლევან, მიუხედავად თქვენი შეფასებებისა, მაგალითად ფილიპ დიმიტროვმა, რომელიც დღეს ესწრებოდა კოალიცია ქართული ოსმების ეკონომიკური პროგრამის პრეზენტაციას, თქვა, რომ ასეთი კონკურენტული საარჩევნო გარემო არასოდეს ყოფილა მსგავსი განცხადება გააკეთა თომას მელიამაც რამდენიმე დღის წინ კონკურენტულ საარჩევნო კამპანიაზე ისაუბრა მან. Რა აძლევთ ასეთი შეფასებების გაკეთების საფუძველს? მე მგონი სასაცილო ამბავია, მაგრამ მართალს ამბობს ეს ხალხი. საქმე ის არის, რომ კონკურენტული არ ნიშნავს სამართლიანს და თანასწორს. კონკურენტული სწორი სიტყვა არის, რომელიც ამბობს, რომ შანსები, მეტოქეების არის მაღალი. კონკურენტული ნიშნავს, რომ ბიძინა ივანიშვილს აქვს გამარჯვების შანსი. ამის თქმა უნდა ფილიპ დიმიტროვს, ოღონდ ეს ითქმება დიპლომატიურ ენაზე და ჟღერს არც ისე კარგად, როგორც ჩვენ გვინდა, რომ შეხედეს. ჩვენ რა გვინდა? ჩვენ გვინდა, რომ ფილიპ დიმიტროვი ლაპარაკობდეს ჟურნალისტის ენაზე უცოტა. არ ილაპარაკებს, იმიტომ რომ დიპლომატია. დიპლომატიურ ენაზე კი მან თქვა შემდეგი, რომ არასოდ მე როგორც ვიციო, წინ არჩევნებზე არ ყოფილიყო, მაგრამ როგორც ვიცი, ასეთი რამ არ ყოფილა, ანუ მეტოქეებს არანაირი შანსი არ ჰქონდათო, ახლა კი კონკურენტულია და აქვს შანსი, მაგრამ ეს კონკურენცია რამდენად პატიოსნათაა დაცული ხელისუფლების მიერ და ხელისუფლება რამდენად უწყობს ხელს კონკურენტულ გარემოს, ამაზე არ ულაპარაკია. ანუ ინფორმაციის მისაწვდომობაზე ილაპარაკა ბატონო. მან თქვა, რომ ყველა ამომრჩევლამდეა მისულიო ინფორმაცია და ამომრჩევლი მზად არის მიიღოს ინფორმირებული გადაწყვეტილება ისე როგორც არის. ეს მართალია, იმიტომ რომ მან ამის თქმა უნდა, რომ მასკერის ამოქმედების მერე ამომრჩევლოს გაუჩნდა, მაგრამ ვის რა დოზის და რამდენი ინფორმაცია მისდის და რა ვითარება თებში თან დაკავშირებით, ამაზე თქვენ ისედაც ისაუბრეთ დღემდე და ამაში მე რა თქმა უნდა მხოლოდ იმ ნაწილში რომ არის კონკურენტული გარემო იმ თვალსა ისიც რომ ოპოზიცია კონკურენტია კი არა გამარჯვებელი არის ამარჩევნებში ამას ვეთანხმები, ხოლო იმ ნაწილს რომ თანასწორობა არის და რამე მიწრომადობაში თანაბრობა არის და სხვა არ ვეთანხმებოდი არასოდეს და ვერ დავეთანხმები ფილიპ დიმიტროვს სხვა ჩვენ კარგად ვიცნობ მას მეგობარი კაცია მანამდე ვიცნობდი სანამ საქართველოში მუშაობას დაიწყება ფრთხილია ძალიან მაგრამ მის განცხადებებსაც თუ დააკვირდება მაგალითად ნაციონალური მოძრაობა დაინახავს რომ იქაც არის გარკვეული დინამიკა სიმართლის მიმართულებით თუმცა არის კიდევ უფრო პოზიტიური შეფასებები ხელისუფლების დამსახურებებთან დაკავშირებით. სელესტ ოლანდერმა მშრალად ისაუბრა თავის ინტერვიუში ამის შესახებ, მან ისაუბრა პროგრესზე ქვეყანაში, რომელსაც 2008 წლის ომის შემდეგ მიაღწია საქართველომ დონორების დახმარებით და აღნიშნა, რომ ამერიკისთვის ეს ძალიან საამაყო, რომ მისი დახმარებით მაგალითად გაუმჯობესდა ინფრასტრუქტურა და სკოლებში ბავშვები დადიან უსაფრთხოდ, მაგრამ კიდევ უფრო უტრირებულად ამ პროგრესის შესახებ 4 ამერიკელმა კონგრესმენმა ისაუბრა. The Hills-ის კონგრესმენთა ბლოგზე, რაც გადაცემის დასაწყისშიც აღნიშნე, განსხვავებით ოლანდერისგან, მათ კონკრეტული ხელისუფლების დამსახურებებს გაუსვეს ხაზი და ისაუბრეს, რომ სწორედ ამ ხელისუფლების კურსი არის პროგრესული და ეს კურსი უნდა გააგრძელოს ქვეყანამ. რას ნიშნავს თუნდაც კონგრესმენების მხრიდან არჩევნების წინ აი ასეთი აქცენტის გაკეთება?
Мы упрекали Сколиса Хаска Усванди конгрессмента Чкупис Пшвидан. Имитору конгрессмента. От конгрессмента. Спачкупеби царсебобста, тарцмуне булива, ресолик вида и сеаргавидисом, конгрессма Ахлаукве Меоре, Канскове були хма армогуацтинус. Да, тарцмуне булива румогуацтинус. Имитору Ариан конгресси Асетебиц, да и Сетебиц. И сини Амбобелу Арич Арматебахла. Пеканаши. Туки. Тлияно баши арапасет витаребас, колтвис арис плюсеби да минусеби. Саертот арарсебобс адамьяни, ромлис мокмедебаши арихос арцетти плюси. Эс арис фаталури, фаталистебс гониат, ро адамьяни боротиари болонде, эрти адамьян да меоре да амито стайни го гаунатлебель да внели, рац агмочта сисулеле, рогорц историкосебма ахла да адгинес. Маграм амито исаргахта укетеси, но китуло да бевцикс. Конгрессменебис, айам конкретули, орхи конгрессмени сканцхадебаши, наповни, сикатееби, шегвицлия дава дастуло. Тиях, сакартулоши, бавшуби, сколаши, усаптхот мидиан, инфраструктура, спаташорис, конгрессменебс миндагавце пасухи, шореули кутмига. Эс волонтерис сканцхадебаши. Масац миндагавце пасухи, инфраструктура гаумджубеста, соплио банкис. Пули, тромензари кредити, сесхи, да ме, чем машвилебма, да мат машвилебма, да гада вихадут. Асэдо, амит, ахла, сакартулос, хелисуплеба, тудама траба хэба, гетвит. Гетсемани арис, сакартулоши асэти ламази сопели, имас, сами километрия трасидан, да икро мяхцио, сам хидиани манкана гирдева, да сам тарши вер мяхцо, верасовец. Асэдо, мат из гапреби, чуэн вицит каргат, хелисуплеба, гуэбару гзэби даго, магнам сакартулоши уро, тари адгилеби, думец, не уцдомели, их уарис, да икнеба, хелисуплебис толши. Магнам, кидерат хардеобнебит, ту гинда дайнахо плюси, плюсеби арис, да миси данахва, шеидзлеба. Мы чем изля давамато рамденме плюсы, залиян юлат, а вихе мартвис моцмоба цвелис нацла тахали. Зустат худц учи, дави нишнетро, миндодаро диди дрогасули хором, меткару ай вермушаобе. Магнам эг, арис, эрти плюсы. Ам плюсы безгарда, кваканаши, ари уамрави минусы. Тодесат, конгрессмени хар, да пасухицкебели адамьяни хар. Иси цунда гесмолдес, каргатро, шенро лапараков, плюсы. Икнеп мецв китхо, майн чем иквекана. Мы роме обнеби, роме каргат цхору. Икнеп мецв китхо. Имито кидерат ходи обнебит. Чертебу штатебис конгресши. Арис залиан, певри, канцхоебули, азли, мачорис, арис халхи. Румац ицис ра минусебия, сакартулоши. Да цудия ахла, эсэ нитквеян плюсэвс, эсэ нитквеян минусэвс, да дабалансебула, да патиоснат, да ориверси, плюс-минуси, салцон-дабцонны, каци арарис ик. Имито ро поляризебули. Имито ро. И как поляризебули, я думаю, да и карис халхи. И карис халхи, но нас это интересует. Хелисуплеба, да, арис халхи, но нас это интересует. Опозиция, да, арис халхи, но нас это интересует. Сакартвело зогада. Машин, бат нулева. Что это асети халхи? Залиан саерто цоп. Машин, расит кует. Имотцо де базе, ромель цансеве гаисмара. Иртхалром опозиция он да шегу, сарчевне бишедегепс, ту саерташорис организация бит снобена марчевнепс. Машин, рандена до объекту ликнеба, еще пасебат, уйкат поляризебулия, тарегода поляризебулия, да мукидебулия. Уйкат срават, ахла, залиан бевли рагаца улиет. Да, конкретно, да, там. Америки шертебули штатебис, Михаил Саакашвилис, момхле конгрессменепса, да. Там куроблебс гулисмок, мерасат. Конгрессменепс, но аурет, там куроблебс. Какой конкретно, вот конгрессменепс гулисмок, дит. Радкон, там куроблебс, рад шехеба. Там куроблеби, хмертеби, арариан, Маграм, мы махсо, чем твоя, так как он сам нагасил, порядка сам цел, сердце утос, садам кирюблю миссиям, арцно, чатаре були, арчем не бья. Асело, там кирюблю блеби, но о, твой чудо, ты к себе не накола перед классом, я сарались, мы все мертвы. Там кирюблю блеби. А, ну там кирюблю блеби, чем твоя, чем гуап шансиро, гуап шансиро, объекту, если не нужен объекту, реби, там я аргам улиц, хором, а то объекту, еще спасибо, чем давит анхмот. Мы тут метаемся, да сатанка были и к небам. Таория, Михаил Саакашвили дает нахмос, и мы тут медарству не были, но масса к неба проблема, чуэнки яра. Масса к неба есть проблема, мы тут отцайла параки, да танхмебаса. Чем я злит, туки даушвеб тим асром, шесад злебели ярис, там кулю блебис, он отцай бихо, с объектури, чуэн удав ткватро, чуэн амаз даве танхмебит. Ага им шем тхуваши, ту дайкца, квекана да, там кулю блеби, канун саргуевен. Патиос не би арариан, да твалс хучавен, квела перзе. Ма патиет, маграм, ам ситуас, квела гатех. Захла, мен ам дени пиробацун да мицет, тундас Виджина Иванишума, мисес пиробаро муацерс хелски батуно. Ту агиарепс одилида, ту агиарепс квата еутода, ту эртоблива, телим соплио иткуисро, чатарда патиосен ярчонем. Ту чвен харад вицит.
რომ პატიოსანი არ იყო ამ პირობას არავინ არ დაიმახსოვრეს იმიტომ რომ ბიძინაევანიშვილი იტყვის რომ მე სიტყვა ვქვიო და შეეცდება სიტყვის შესრულებას მაგრამ ქართველი ხალხი არ შეასრულებს არავის სიტყვას თუ დაირღვევა ამ შემთხვევაში მოხდება ესო ხალხი დაიცავს თავის ხმებს და დავაწერინებ ცესკოს იმ შედეგებს რომელსაც ვთქვათ პარალელური დათვლით მივიღებთ რომელსაც ჩვენ მივიღებთ ჩვენი მონაცემებით და ასე შემდეგ არ უნდა აცდეს ეს ძალიან ორი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ 2003-ში ჩავატარეთ არჩევნები პარალელური დათვლა და ცესკოს დათვლა ცესკო უშინდისო რიცხვები დადო პარალელური დათვლა და ცესკოს დათვლა და დათვლა არ დაემთხვა ერთმანეთს აბსოლუტურად არ დაემთხვა ერთმანეთს მაშინ როდესაც სხვა დროს ჩატარებული არჩევნები აქვე ამ ქვეყანაში სადაც ემთხოვდა ესენი ერთმანეთს მეტნაკლებად მაგრამ იცით 2003-ში ცესკომ ისეთი რამ თქნა რომ გადარია ხალხი და ფაქტობრივად გამოიწვია შევარდნაძემ აბაშიძემ და ცესკომ ერთად მოახდინეს საქართველოში რევოლუცია და მერე მიხეილ სააკაშვილზე და სხვებზე იყვნენ ნაწყენი და გაბრაზებული მათ გამოიწვიეს იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილმა ნაციონალურ მოძრაობამ აიღო პირველი ადგილი 30% იყო აძლევდა დიდ ფრაქციას პარლამენტში და არა უმრავლესობას და არა ხელისუფლებას და შევარდნაძემ ვერაფრით ვერ დათმო პირველობა და მე ასლან აბაშიძემ შემოთვალა მეორე მე უნდა ვიყო როცა მეხუთეზე გავიდა ასე რომ ჩვენ თქვენ ახლა პარალელს ავლევ მე ვავლე პარალელს სწორედ მაგ დროსთან იმიტომ რომ დღევანდელი რეჟიმი სუსტად ისე დალპადა წახდა და ისე აპირებს გაყალბებას როგორც შევარდნაძის რეჟიმი და დღეს მას მეტოქეთ ყავს არა ახალგაზრდა სააკაშვილი 30% სამღები არამედ ძალიან ძლიერი ივანიშვილი დაცილებით მეტი პროცენტი სამღები ესაა პრობლემა თუმცა ბატონ ხმების დაცვას რაც შეეხება დღეს გავრცელდა ინფორმაცია რომ ჯონდი ბაღათურია და ქართული დასი 2-დან 23 ოქტომბრამდე თბილისსა და ქუთაისში ამომრჩეულთა ხმების დაცვის მიზნით გეგმავენ აქციების გამართვას და მერიებსაც მიმართეს რას ნიშნავს ეს კოალიციისთვის თუ კი თქვენ სამომრჩეულს ასევე მოუწევს ხმების დაცვა ჯონდი ბაღათურიას პოლიტიკური წონიდან გამომდინარე ეს განცხადება ნიშნავს არაფერს. ჩემი აზრი ასეთი არის. ჩანაფიქრიც არ არის ამ განცხადებაში. ჩანაფიქრი არის, რომ მიიწეროს ის აქციები, რომელსაც სხვები ჩაატარებენ, მაგრამ ერთ რამეში გახსენებთ, მაშინ კლავ ისტორიიდან. დიახ, კი ბატონო. 9 აპრილის აქცია დაიწყო სხვა ხალხმა და დაამთავრა სხვა ხალხმა. ეს ერთი მაგალითი. აღარ მინდა თქვა ვინ დაიწყო რა მოტივით და როგორ დამთავრდა ძალიან კარგად გვახს გარდა ამისა რევოლუცია 2003 წლის დაიწყო იმ პარტიებმა რომელსაც შევარდნაძემ ჯერ შეუთვალა რომ ვერ გადალახეთ ბარიერიო და რევოლუციონერები გახდნენ აკაკი ასათიანი ზურაბ ჟვანია და ნინო ბურჯანაძე ხალხი რომელიც ადრე არ იყო შემჩნეული რევოლუციურ ქმედებებში და რადიკალურ დამოკიდებულებაში ხალხი რომელიც მოწონდა სხვა შორის იმ ქვეყანას ეგანო ვილაპარაკეთ ეგონათ რომ ზომიერები იყვნენ მაგრამ რევოლუცია მათ დაიწყეს მაგრამ თქვენ რა გონიათ სანამ მოვიდნენ მთავრობის სახლთან უკვე დახტა იქ ნამდვილი რევოლუცია ნამდვილი რევოლუციონერი და ნამდვილი რაოდენობა ხალხის ასე რომ არავითარ მნიშვნელობა და სიტყვის ბატონი ჯონდი კარგია ახან მას მაღალი წარმოდგენა თავის თავზე ამბობს რომ საბურთალო მოგებული აქვს ვიცი რომ საქართველოს პრეზიდენტობის პრეტენზიაც აქვს და ხმერთმა ხელი მოუმართოს მაგრამ რამდენი ასეთი ჩიტირეკია განცხადებას გააკეთეს რა ჩვენ ამაზე არ უნდა ვღელვდეთ ჩემი აზრით ქართული ოცნება იმოქმედებს ჯონდი ბაღათურიას განცხადებებისგან დამოუკიდებლად ძალიან დიდი მადლობა